საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის საინჟინრო ეკონომიკის მედია ტექნოლოგიებისა და სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტის სტუდენტებისთვის შეხვედრათა ციკლს განაგრძობს. ამჯერად სტუდენტებსა და პროფესორ მასწავლებლებს საშუალება მიეცათ ცნობილ ჟურნალისტს ლევან ჯავახიშვილსა და რადიო ჰოლდინგ ფორტუნა საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელს თათა სადრაძე შეხვედროდნენ. ძირითადი ყურადღება სტუდენტების დასაქმებასა და პირადი გამოცდილების გაზიარებაზე გამახვილდა. ორგანიზატორების თქმით, იგეგმება დასაქმების მიმართულებით სამომავლო თანამშრომლობა, ხოლო შეხვედრათა ციკლი მომავალშიც გაგრძელდება. საუბარი შეეხო იმ პრობლემატურ საკითხებს, რომელიც აწუხებს სტუდენტებს და არამარტო სტუდენტებს, აწუხებს თავად პროფესორ მასწავლებლებსაც. და ფიქრობ, რომ ეს პრობლემები მოგვარებადია, თუმცა ამ შემთხვევაში არამარტო ტექნიკური უნივერსიტეტის მხარე უნდა ჩაერთოს ამ პროცესში, არამედ ფიქრობ განათლების სამინისტრომაც რეალურ ნაბიჯები უნდა გადადგეს. ახფთოვანებული ვარ გარემოთი ჩემ დროს ნამდვილად არ იყო ესეთი ტექნიკი დახჭურვილი და მართლაც უამრავი საშუალება, რომ კიდე უფრო უკეთესი პრაქტიკები გაგვევლო. ძალიან ბევრი საინტერესო გეგმა დავსახეთ პრაქტიკის კუთხით და დარწმუნებული ვარ, რომ სტუდენტები იაქტიურებენ და რაც მთავარია, დაფიქრდებიან დღევანდელი შეხვედრის შესახებ. შემოგთავაზეს თვითონ წინადადებები სტუდენტების სტაჟირების და პრაქტიკის პროგრამებზე. ამას ჩვენ ყველაფერს უნივერსიტეტის იურიდიულ სამსახურთან ერთად გავივლით და ხელშეკრულების ფორმებს და შესაბამის დოკუმენტაციას გადაუგზავნით, ორივე მხრიდან შევათანხმებთ და ეს ყველაფერი გაფორმდება და ექნება უკვე ლეგიტიმური სახე.